მოგესალმებით. მე და მათე მოგესალმებით უკვე მოვედით სასტუმროში და სად ვართ მათე? ფუჟოუში. ფუჟოუ. ფუჟოუ არის ადგილი, სადაც იმართება პრესკონფერენცია. ალბათ საუკუნეში ერთჯერ რო იმართება, აი იმ პრესკონფერენციას გავს. რა ხდება აქ? ჯეტურის ახალი ავტომობილების პრეზენტაცია იქნება, განხილვა იქნება და ახალი სახელით და ახალი ქარხანა დამზადდა, რომელსაც მოვინახულებთ. სახელწოდება არის ამ მაქანის South East-ი და ჯეტურთან განსხვავებით ეს მაქანები ყველა მოდელი არის ჰიბრიდი. ნახეთ, მობრძანდით, აი შეხედეთ, ახალი მოდელი ჰიბრიდი, ეს არის ჯეტურის ავტომობილი ჩათვალეთ ახალი სახელით, ვინაიდან არის ელექტრო და ჰიბრიდიც. მეორე ელექტროც და ჰიბრიდიც. მესამე X70, X90 X90 და დაშინგის ახალი ვარიანტი. შეხედეთ, აი დაშინგის ახალი ვარიანტი. აი სად მოვდიოდით ჩვენ? ხო ვიცოდით სად მოვდიოდით და ვიცოდით თუ ჩვენ რომელ კომპანიასთან ვაფორმებდით ხელშეკრულებას. ხელშეკრულება კი არა მთავარი. რამდენ ავტომობილს გაყიდი და რა ხარისხით გაყიდი და როგორ მომსახურები გაყიდვი შემდეგ. აი ეს ჯეტურის პირველმა პირებმა, რომლებიც ძალიან მაღლად დგანან და დიდი დონის არიან, ჩვენ პირადად მოგვიწვიეს იქაც, აქაც, რომ ჩვენ ამას დავსწრებოდით. ჩემთვის არა მთავარი საბუთი, ჩვენთვის მთავარია საქმე. მოდი კიდევ ერთჯერ გისურვებ წარმატებებს, ძალიან დიდი დღეა, მნიშვნელოვანი დღეა, შეხედეთ როგორ დახვდნენ, შეხედეთ ესენი არიან ჯეტურის თანამშრომლები, ესენი ცოტა ჩინელები მორიდებული ხალხია. ეს არის 7 ვარსკვლავიანი სასტუმრო. ჩვენ ვიძახით, რომ ჩინეთი, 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 ჩინეთი. რა ჩინეთი? ჩინეთი იმ დონეზე წაიწია წინ, რომ დედამიწის ზურგზე ვერავინ მათ ვერ გაასწრებს ვერც ერთ სფეროში. ვეღარ დაეწევიან. გამორიცხულია დაწევა და დიდი სიამოვნებით ვითანამშრომლებ ჩინელებთან ჩემი დარჩენილი ცხოვრება და მათესაც ვასწავლი. მივაწოდეთ ჩვენ მომხმარებელს, რომ ეს იქნება იგივე ჯეტური, ოღონდ განახლებული სახელით, განახლებული მოდელებით. ჩათვალეთ იგივე ჯეტურია. განახლებული და გაუმჯობესებული სახელებით გამოვა უკვე. შედის ჯეტურის ბრენდი. და რამდენ ხანში იქნება მათე მოტორში ეს ავტომობილები? დაახლოებით 2-3 თვეში მაქსიმუმ. დაჭირდება. რაც გზას დაჭირდება 2-3 თვეში ძალიან ბევრი სახეობა ჯეტურების იქნება საქართველოში. გისურვებთ წარმატებას, უნდა მოემზადოთ, ესე პირდაპირ მოვედით აქამდე, ეს დელეგაცია ყველა დიდი და პატარა, ყველა ქვეყნიდან ემზადება ხვალინდელი დღისთვის. ჩვენც უნდა მოვემზადოთ, ხო? ჩვენც უნდა მოვემზადოთ მაქსიმუმ, რომ ჩვენ ვასახელოთ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი საქართველო. აბა წარმატებებს გისურვებთ.